Politikuri polizia როგორც მთავარი ინსტრუმენტი ოპონენტების წინააღმდეგ ბრძოლისთვის ძალოვანი უწყებები მოძალადეების მიხილებისთვის ისევ არაფერს აკეთებენ. ნიკო მანაგაძეს თავს სამი დღის წინ დაესხნენ, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაშაულში მონაწილე პირების იდენტიფიცირება ამ დრომდე არ მოუხდენია, მიუხედავად იმისა, რომ თავდამსხმელების ამოცნობა გავრცელებული კადრებით მარტივადაა შესაძლებელი. ოპონენტების დევნა, ფიზიკური ანგარიშწორება, მუქარა შანტაჟი ხელისუფლების ასეთმა ხელწერამ თითქმის ყოველდღიური სახე მიიღო. ხელშეუხებლები არიან მოძალადეს სამართალდამცავები. სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს ამ დრომდე ერთი ძალოვანიც კი არ დაუკავებია. ლუკა ტყებუჩავა დეტალებით. იახ, ნიკო მანაგაძე გუშინ ღამით წაიყვანეს გამოკითხვაზე, ის დაიკითხა მოწმის სახით, მას ამ დრომდე არ აქვს დაზარალებული სტატუსი, შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ მან არ იცის, თუ რა მასალებით ხელმძღვანელობს შინაგან საქმეთა სამინისტრო, მას არ აქვს ცდომა მისი ცემის საქმის მასალებზე. რაც შეეხება თავად გამოკითხვას, მანაგაძე ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ გამოკითხვას აბსოლუტურად ფორმალური ხასიათი ჰქონდა, კითხვებიც მათ შორის იყო სრულიად ფორმალური და ის ამ გამოკითხვაში მონაწილეობას მხოლოდ იმის გამო იღებს, რომ შემდგომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მის მიმართ არ გაუჩნდეს პრეტენზია, რადგან მას არანაირი იმედი არ აქვს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ადეკვატური იქნება და რომელიმე მოძალადეს მაინც დააკავებს. არათუ დაკავებული, როგორც ვიცი, იდენტიფიცირებულიც კი არ არის შესაბამისი უცხოების მხრიდან, ფორმალურადაც კი ესეთი ნაბიჯებიც კი არაა გადადგმული ამ დრომდე. სინამდვილეში გუშინელ გამოკითხავს აბსოლუტურად რაც ფორმალური სახე ჰქონდა და ცხადია, რომ არანაირი პოლიტიკური ინტერესი არ არსებობს იმისა, რომ რაღაც ლოგიკურ წერტილამდე მივიდეს ეს საქმე და შესაბამისი საავრთლებრივი მსვლელობა ჰქონდეს, იმიტომ რომ ყველას ისმის, რომ ეს არის რეჟიმის მიერ დაგეგმული თავდასხმა და საკუთარ თავს თუ იმ ხელქვეითებს, რომ ხელითაც ეს განახორციელეს, არავინ დასჯის. ნიკო მანაგაძეზე განხორციელებული თავდასხმა სამი დღის წინ არ ყოფილა პირველი, რომელიც ხელისუფლება სტუდენტების წინააღმდეგ დააორგანიზა. ასევე ხელისუფლება აორგანიზებდა თავდასხმებს ოპოზიციონერების და სამოქალაქო აქტივისტების წინააღმდეგ ქუჩებსა და სახლის სადარბაზოებთან. ეს ყველაფერი უკვე რამდენიმე თვე აგრძელდება, თუმცა ამ დრომდე შინაგან საქმეთა სამინისტროს არც ერთი დაკავებული არ ყავს.